დაგიბრუნდით მეგობრებო მორიგი ვიდეოთი და დღეს ჩვენ ვიღებთ World of Warcraft-ს. ესე იგი, ვინც არ იცით ეს თამაში, ლინკს გადმოსაწერე ლინკს დავტოვებ აღწერაში, შეგიძლიათ გადმოწეროთ, შემოხვიდეთ ითამაშოთ, ძალიან კარგი სერვერია. მე ვთამაშობ ფან სერვერზე. დღეს ასევე ვაპირებდი ჩემ მეგობართან ერთად გადაღებას, მაგრამ არ იცლა, საქმეები ქონდა. მაგრამ ახლა 1-2 საათში დაბრუნდება და შევეცდები გადავიღო, მაგრამ ის ვიდეო დღეს ვერ დაიდება. შესაძლოა ხვალ ან ზეგ დაიდოს. ესე იგი, ახლა როგორც ხედავთ, ეს არის ჩემი აკაუნტი და 459 მაქვს სიცოცხლე. ძალიან ცოტა. ესე იგი, ეს ჩემი ზმანები. ხო, ეხლა რა მინდოდა. ახლავე დაგიბრუნდებით, საქმეები მაქვს გავალ და მოვალ. ესე იგი, დაგიბრუნდით და ახლა გადავიდეთ ბუგზე, უკვე ჩართული მაქვს, ველოდები როდის გადავალთ. და ესე იგი, მინდა განახოთ ერთი რამ. ხო, ნუ ვეღარ ეს მაპი ძალიან მიყვარს, აი გიждები ამ მაპს. არ ვიცი რა მომეწონა, მაგრამ კაი მაპი. კაიფობ ეს მაპი რა მომაწონა. აი უბრალოდ არ მომწონს, გავიხმე მომწონს, აი მაგარ დებილი. ის დიმეჯერი ყავს ერთი. ვაუ. აი. ბაფები მადის, აი ვერ ვიტყვი, ვერ რა ვწერს ვიტყვი. ესე იგი, ასევე მინდა ამ ვიდეოში გამოკვეთო best HD ვიდეოს არხი. უკვე გითხართ ალბათ. თუ არ მithქვამს გამოვიწყდა, მაგრამ გავიმეორებ. თუ მithქვამს გავიმეორებ და თუ არა და მაშინ ვიტყვი. ესე იგი, ჩემი მონტეიჟერის სახელი არის Montage HD, ერქვა ადრე ხოლო ახლა გადაიკეთე და აწერია Best HD ვიდეოს. ვინც არ იცით მისი არხი, შეგიძლიათ შეხვიდეთ და გამოიწერეთ. ის ძალიან კარგი არხია, ასე ის ძალღვანეს არ დაიშურებს იმისთვის, რომ თქვენ საუკეთესო ინფო გაგიკეთოთ, ნუ თუ ეს თქვენ თვითონ მოგინდებათ. ესე იგი, ეხლა ვაპირებ მე. აჰა, ესე იგი დაბრუნდი, როგორც იცით, მე მყავს ორი ძმა. შოტიკო და ნიკა. ძალიან უზნეოები არიან, ალბათ ეხლა გესმით მათი ხმა. არ მაცლიან ვიდეოს გადაღებას უბრალოდ. მე აქ ნასტი ნაგინთრები. მაგრამ ყველანაირად ვეცდები რომ გადავიღო ხოლმე ვიდეო, ალბათ მათი ხმა გაწუხებთ. შემდეგში ვეცდები რომ ნაკლები გავაკეთო. დავასტოპებ და დაგიბრუნდები. აჰა, ესე იგი, კიდევ ერთხელ გამაგვაზის. გავაგზავნოთ ჩვენი ვიდეო, ამ პალადინს ახლა ბოლოს მოვუღებ, მაგრამ არ მგონია მოვუღო. ჩვენ მომეხმარეთ ახლა, ჰა, მოტუნეთ. არა რა, არა რა. მიდი, ჩემი. არა. ვაღიარებ დებილია. არა, დებილი ვქავარ. მე ესე იგი, ეს შამანი მინდა რომ გამოვკვეთო. აი ძალიან უკაი ზმანი ექიმები. ეს შეხედეთ. ფულ პვპ-ია. ვაუ, ვაუ. 605 კა? კაი რა ხადაო. 490 კაც არა მაქვს. ესე იგი, თავიდან ენერგიულად დავიწყე და ბოლოში გავსვარე. კარგი ვაღიარებ. გულახდელი ვიყავი. ესე იგი, ყველანაირად ვცდილობ რომ ვიდეო სახალისო გამოვიდეს, მაგრამ აი არ გამოვდის და რა ვქნა. არ არის ეს ჩემი პროფესია, მაგრამ მაინც გადავწყვიტე რომ გადავიღო ვიდეოები, რადგან თქვენთან ერთად მომკვდარიყავი ვოვში. ჯანდოპა. ესე იგი, თქვენთან ერთად. გადამეღო ესე იგი let's play, რადგან თქვენთან ერთად უფრო სახელისოა, მე ასე ვთვლი, ვიდრე მარტო ეს სოლოზე გასვლა და გაუვარდი და მოდით აქ თქვენი და რაღაცა და ნუ მოკლედ ხო ხვდებით რა. და ვინც ვერ ხვდება, ვინც ხვდება იმან გააგებინოს, ვინც ვერ ხვდება, რა ვთქვი ეხლა მე და რას ვფიქრობ, ესე იგი. ჩანდება. ალიანსი რაღაც ამბოლო და ძალიან ძლიერი არის. აი, ვეღარავინ გაუმართლებელი ხდებიან, რაც მათ ძალიან ძლიერებს ხდით. ეხლა რა ვთქვი, მე თვითონაც არ მისმის. ამიტომ მოდი ვეცდები გადაგიტანო. დებილი ვარ, კიდევ ერთხელ დებილი ვარ, კიდევ. და ბოლოს ვთქვი, რომ ტუ. აი ეს მე მტკვით ვიკაიფე რაღაცა, მაგრამ არ გამომივიდა და ეხლა ვაღიარებ რა. საერთოდ არაფერს არ ვაღიარებ ხოლმე, მაგრამ ეხლა ვაღიარებ. ნიკა TMG-ს ჯობი ვარ. ალბათ ჩემი ლაპარაკიდან გამომდინარე მიხვდით, ჩემი საყვარელი იუთუბერი არის ნიკა TMG და ჯეომაი. ნუ Minecraft-ს ვიღებ ხოლმე ხანდახან. ერთი ვიდეო დავდებ მგონი Minecraft-ზე, აღარ ვაპირებ გადაღებას. ანუ აღარ მომწონს რა ეგ თამაში, ის ძალიან მოვიშეყი. ესე იგი ამას გავაგრძელებთ ვიდეოს, რაც იმის შემდეგ რაც ამას ბოლოს მოვუყურებთ. მიდი, ჩემია. მიდი, გთხოვ. ხო, და ისე დებილი. აი ძალიან მეტი ჩრულად რო არ გამომივიდეს, ახლა იცი რას ვიტყვი? არაფერს. Fucking ჩაბილდი. აი ნახეთ, ხო გითხარ ძალიან ძლიერები არიან. 700 800-400-ს ვაგებთ. უკვე 800, 800, 800. 812. ჭარდება. აი ვინც არის ჩემი ინფო, მაგრამ დასაწყისში ალბათ დაინახეთ უკვე რა. Fuck you, mother. Fuck it, chill. ბოდიშს გიხსნით ცუდი ხარისხისთვის. მე სომეხის ის არის ჩემს თავში. ვაფშე და ეს რა არის? აგი აქ დურატიოს ვაწერია, ეგ რო იცლება, ხო ესე იგი ფეხსაცმელი ცდება და გაცდება ბაიდენი არა ჩემმა თავმა რომ ვაიმე დედა ეს რა არის? ეხლა ზმანი გამიცვიტა და სახე აცვიტა ცოტათი გადახდა. ჯანდაბა, ხო გითხარ ძალიან ძლიერები არიან. ნუ ამ რაუნდში მაინც ყოველი შემთხვევისთვის ძალიან ძლიერები არიან. ნახეთ, არა. ამ ყველაფრის შემდეგ როგორ უნდა ითამაშო ჰორდაში, მაგრამ მე არ ვნებდები. არ ვნებდები. არა. ესე იგი პირველ სერიას ინტრო არ ედება, არც დამონტაჟებული იქნება, არც არაფერი, რადგან უკეთ გაგეცნოთ. ეს სერია იყო მხოლოდ და მხოლოდ გაცნობისთვის. ამიტომ კარგით, ეს Q&A-ს არ გადავიღებ. აი არ არის ეს. არ მინდა რომ გაიგონ ვინ ვარ და რას წარმოვადგენ რა, პროსტა მე თვითონ ვიტყვი რა თუ რამეა. და კარჩე გეტყვით. პირველ რიგში ჩემი სახელი და გვარი არის ზუკა ჩხუტიაშვილი, დავით ჩხლუტე ეკლებში. ესე იგი, ზუკა ჩხუტიაშვილი ცხოვრობ რუსთავში, მე-12-ის პირველ ნომერში, პირველ სადარბაზოში, მეშვიდე სართულზე, კიბიდან ხელმარჯვენივ, ლიფტიდან ხელმარცხნივ, იქ შესასვლელი არის რაღაცა და შავ კარიბზე მოაკაკულეთ, იქ ვცხოვრობ. ეს ნამდვილი მისამართი იყო, მგონი არ უნდა მეთქვა. კარგით. ესე იგი, ჩემი მეგობარი არის ჯეო კილერი, ვინც არ იცით, მაგრამ ალბათ გეცოდინებათ. გადადით მის არხზე და დაასუბსკრაიბეთ, ჩემი მეზობელი არის. ასევე ჯეო ფან გეიმერიც ჩემი მეგობარია, გადადით მის არხზე და დაასუბსკრაიბეთ. მაგრამ მას ჩემზე მეტი საბსკრაიბერი ყავს. ესე იგი, ნიკა TMG-ც ჩემი მეგობარია, კაცო, ვიცი რომ ჩემი გადამთიელი მეზობელია. კაი, რა იყო, გადავირიე. არ კაი, მართლა ჩემი მეზობელი. შემდეგი, ეხლა გავაგრძელეთ, ჩანდაბა ჩემი ძმა არის ოთახში, მიესალმე შთო. ჩანდაბა, fuck you, chill. გამსტანის, გადახტით? მოასარი? არა, ვერ მოასარი. აი პროსტა ჰეალი რო ქონდეს ამ კაცს, ვითომ მოკლი, ვითომ მოკლი. იმოქმედა? არა, არ მოქმედია, ცოტა დიმეჯი ხდება. გადავრჩი, მეგობრებო, გადავრჩი. არ შემიძლია, არ გამოხატო სიხარული ჩემ და მის მიმართა. ამიტომაც გადადით ჯეო კილერის არხზე, ვინც ფიქრობს, რომ დებილი ვარ და დაასუბსკრაიბეთ. ასევე ჯეო ფან გეიმერის არხზე გადადით, ვინც ფიქრობს, რომ გამოშტერებული ვარ და მაინც დაასუბსკრაიბეთ მისი არხზე. დავხატავთ? არა, ბრატ. თავს ჩამოვიხჩ. შეხედეთ, აი პროსტა ეს თამაში არის ყველაზე მაგარი თამაში. არც ერთ თამაშს არ უნდა შეადაროთ. არც ერთ თამაშს არ უნდა შეადაროთ რა, ეს თამაში საერთოდ. League of Legends-საც არა უშვეს. აი League of Legends და ეს თამაში ერთნაირად მიყვარს მე რა. League of Legends პროსტა შეიძლება იშვიათად გადავიღო. და აი როგორც იდგა იქ რა ჩვენი ნანატრი მომენტი დამთავრდა თამაში. ხმას ვერ ვიღებ. რამდენი ბუგი მაქვს ჰონორი? 2900? კაით რა. ესე იგი მეგობრებო, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო, გაგემშვიდობებით ამ ვიდეოთი, ამიტომ შემდეგ ვიდეოში დავბრუნდებით ჩემ მეგობართან ერთად, Best HD ვიდეოსთან ერთად და შეიძლება რამოდენიმე ჩემი მეგობარიც ავიყოლიოთ და გადავიღო მასთან ერთად. კიდევ ასე გისურვებთ ჯანმრთელობას, ვისაც გამოწერილი აქვს ჩემი არხი, უსურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ხოლო ვისაც არა, ერთი თქვენი რა. კაი, ეს ცუდად არ მიიღოთ პროსტა. ესე იგი. ნახვამდის მეგობრებო და შემდეგ შეხვედრამდე და მინდა დააკვირდეთ ერთ რაღაცას. აგე, მიწვით. აი რაღაცას. მოხედა. ხო. კაი, წაშვალეთ. კაი. ესე იგი. აი ეს არაფერი. განახებთ ერთ რაღაცას. მაგალითად, შევედით აქ. ეხლა როგორც იცით, ქონდა 27 კოდიმეიჯი. 27 კოდიმეიჯი. ხოლო ახლა მაქვს 26. წუხ. მოდი ესე დავთափოთ ახლა რაღაცა ვერ ვიტან. ესე იგი. ესე წავშალოთ ყველაფერი. სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით თქვენთვის ერთი.